სულ გასო თანამემამულენო საპარლამენტო არჩევნების წინასწარი შედეგების დაჯავების შემდეგ აშკარა რომ ამარჩენებსში უპირატესობა მოიპოვა ქართული ოცნების კოალიცია ეს ნიშნავს იმას რომ საპარლამენტო უმრავლესობა უნდა ჩამოაყალიბოს ახალი მთავრობა და მე როგორც პრეზიდენტი კონსტიტუციით განსაზღვრული ფარგლებში ხელშეუწყო პროცეს იმას იმისა, რომ პარლამენტમાં დაიწყოს მუშაობა და პარლამენტમાં შეძლოს პარლამენტის თავმჯდომარის არჩევა და ასევე ახალი მთავრობის ჩამოყალიბება. როგორც ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა მითხრა, რომ ნაციონალური მოძრაობა გადადის ოპოზიციაში